ყოველ დღიური ეკონომიკური და ბიზნეს დაიჯესტი, ნოვაციები, ფინანსები, კაპიტალი, ფასები, კვირის მთავარი ეკონომიკური თემა, სტუმართან ერთად. ეკონომიქსი, რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. ვის და რა ფორმით შეეხება მომავალი წლიდან საპენსიო რეფორმა, როგორ მოხდება მილიონობით თანხის განკარგვა და ვინ არის გარანტი, რომ უზრუნველი სიბერე ჰქონდეთ? არის თუ არა დაზღვეული დაგროვებით საპენსიო სისტემაში? მონაწილე კითხვები, რომელიც დღემდე აქტუალურია, რა რეალობის წინაშე დადგება დამქირავებელი და დაქირავებული იანვრიდან? პირდაპირ ეთერშია გადაცემა ეკონომიქსი, სტუდიაში ჟურნალისტი ირმა ებრალიძე მუშაობს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. საპენსიო სააგენტო რეგიონალურ ტურნეს მართავს. საინფორმაციო ხასიათის შეხვედრებზე საპენსიო სააგენტოს წარმომადგენლები დაგროვებითი საპენსიო სისტემის უპირატესობებსა და მოსახლეობის სარგებელზე ამახვილებენ ყურადღებას, რა იცის მოსახლეობა ნაწილობრივ სავალდებულო დაგროვებითი საპენსიო სისტემის შესახებ, რომელიც 1 იანვრიდან ამოქმედდება. მზად არის თუ არა ბიზნესი რეფორმისთვის? საპენსიო სააგენტოს დირექტორის მოადგილე გიორგი ჭიჭინაძე უპასუხებს ჩვენ შეკითხვებს. მოინიშნეს ტელეფონის ნომრები 2591-1898, 2591-1899. დაგვირეკეთ და დასვით შეკითხვა პირდაპირ ეთერში. ერთად შევაფასოთ ეკონომიკური მოვლენები. Стумари экономикში. გიორგი, გამარჯობა. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ძალიან დიდი მადლობა, რომ გვითმობთ დროს. თემა, რომელიც საკმაოდ აქტუალურია, მაგრამ ჩემი აზრით დრო არის ძალიან ცოტა იმისათვის, რომ მოხდეს მოსახლეობის ინფორმირება. პოლიტიკური გადაწყვეტილება მიღებულია, კანონი ძალაში შესულია, 1 იანვრიდან ამოქმედდება. რა ვიცით ამის შესახებ? რა კომუნიკაცია გაქვთ მოსახლეობასთან? ვინ არის ვალდებული ჩაერთოს საპენსიო რეფორმაში? მოგახსენებთ, 2018 წლის 6 აგვისტოს ოფიციალურად გამოქვეყნდა კანონი, რომელიც ძირითადი ნაწილი უკვე ამოქმედებულია, შექმნილია საპენსიო სააგენტო, ასევე 2019 წლის 1 იანვრიდან სისტემაში ავტომატურად გაწევრიანდებდა ყველა ის ქალბატონი, ვინც არის 55 წლის 6 აგვისტოს, ვინც იყო 55 წლის და ასევე მამაკაცი, ვინც 60 წლის გახლდათ. რატო? ეს ავტომატურად გაწევრიანდება ამ შემთხვევაში. ხოლო 3 თვის შემდეგ, 1 აპრილიდან 40 წლის ზევით მქონე მონაწილეს შესაძლებლობა ექნება განცხადების მომართვის საფუძველზე დატოვოს სისტემა. ანუ 3 თვე ვალდებულია ყველა საქართველოს მოქალაქე, რომელიც დასაქმებულია, ხას უსვამ, ხო? რომელიც არის დასაქმებული და შემოსავლების სამსახურში ფიქსირდება მისი ხელფასი. იახ, რომელიც იღებს ხელფას, არის შრომით ხელშეკრულებით გაფორმებული, ან ახორციელებს მომსახურების ხელშეკრულებით გაწეულ მომსახურებას, მას ვალდებულება აქვს, რომ 3 თვის განმავლობაში 40-დან ეს 40 წლის ზევით, ვინც არის, იყოს სისტემაში და შემდეგ სურვილი შემთხვევაში დატოვოს სისტემა განცხადების მომართვის საფუძველზე. 55 წლის ქალბატონების ზევით ყოფი ქალბატონების შემთხვევაში და 60 წლის ზევით ყოფი მამაკაცების შემთხვევაში მათ ნებაყოფლობითობის საფუძველზე შეუძლია მოგმართონ საპენსიო სააგენტოს და ისინი გაწევრიანდნენ სისტემაში. ანუ 5 წლის საპენსიო ასაკამდე დააგროვონ რაღაც გარკვეულ დაკლებული 5 წელი. ასევე კანონი თვალისწინებს, რომ საპენსიო ასაკს დაკლებული 5 წელი, ანუ 5 წლის განმავლობაში, 5 წელზე ნაკლები პერიოდის განმავლობაში თუ აგროვა მონაწილემ, მას შესაძლებლობა აქვს ის დანაზოგი გაიტანოს ერთიანად. აქვე დავამატებდი და განმარტავდი, რომ დასაქმებელთან ერთად, დასაქმებულთან ერთად დამსაქმებელი ახორციელებს 2% კონტრიბუციას და სახელმწიფო ახორციელებს ასევე 2% კონტრიბუციას. ანუ 2+2+2%, მაგრამ რეალურად ეს არის 1.6%. რეალურად დასაქმებულისთვის, ასევე დამსაქმებულისთვის, რადგან ის არის დაუბეგრავიდან, ეგრეთ წოდებული გროს ხელფასიდან, ის ახორციელებს 1.6% ოდენობით. მარტივად რომ გამოვთვალოთ, აი 1000 ლარიანი ხელფასი შემთხვევაში, რა ხდება? ხელზე დარიცხვით, ოღონდ. დარიცხვით. ანუ გროსი ვთქვათ ეს მარტივი, რადგან 1000 ლარი თუ აქ ადამიანს მოსავალი ქონდა 1000 ლარი, რეფორმამდე ის ხელზე აიღებდა 800 ლარს და 200 ლარს გადაიხდი და შემოსავალი გადასახადა. ეხლა რეფორმის შემდეგ იქნება ესე. ის 20 ლარს განახორციელებს კონტრიბუციას, 980 ლარი მოხდება დაბეგვრა 20%-ით და ხელზე აიღებს 784 ლარს. ანუ გამომდინარეობს ესეთი რაღაცა, რომ თვითონ პირი დებს 16 ლარს და 4 ლარი აკლდება საშემოსავლო გადასახადიდან. ანუ გამოდის, რომ 16 ლარიანი კონტრიბუციის შემთხვევაში მას პირად ანგარიშზე, როდესაც სახელმწიფო დაუმატებს და დამსაქმებელი, პირად ანგარიშზე ექნება 60 ლარის კონტრიბუცია.
ეს 60 ლარი არის წარმოიდგინეთ 275%-იანი ზდა ფეში ყოველი თვის განმავლობაში მომენტალური ზდა ეს არის ის ზრდა რასაც ის ბენეფიტი რასაც სახელმწიფო აძლევს და რეფორმის შედეგად შეუძლია მიიღოს. ხო, მაგრამ რა გარანტია არსებობს იმისა, რომ დავშოთ დამსაქმებელი არ დააკლებს ხელფას და აი ამ თანხას ისევ არ ამოიღებს დავშოთ დაქირავებულისგან. თქვენ გქონდათ ალბათ ბიზნეს რეების წარმომადგენლებთან შეხვედრა, ანუ მათი პოზიცია როგორია? ეს გამოიწვევს ხელფასების შემცირებას? ანალიზით ჩავატარეთ საერთაშორისო პრაქტიკას შევისწავლეთ, გამომდინარე იქიდან, რომ 1.1 დამსაქმებელიც ხომ დაუბეგრავიდან ითulis და ის მას შეუძლია ხარჯებს გაატაროს 1.6 პროცენტი დამსაქმებელს არის ძალიან მინიმალური ოდენობა. საერთაშორისო პრაქტიკაში ძალიან მაღალია ეს დონე დამსაქმებელის მონაწილეობა. ასევე ჩვენ თუ გვინდა მივაღწიოთ იმ ბენეფიტს იმ სარგებლეს დასაქმებულის მიმართ, რაც აქვს ამ რეფორმას, ჩვენ ანალიზის საფუძველზე და რეგულირების გავლენის შეფასების შედეგად სამივე მხარის ჩართულობა არის საინტერესო და ასევე საჭირო, რომ მივაღწიოთ მაღალ საპენსიო ასაკში საპენსიო წილს საშუალო ხელფასთან. ხო, მაგრამ ეს მაინც კეთილნებაზეა დამოკიდებული, იმიტომ რომ კანონი ამას არ არეგულირებს, აქ არის თავშოთ დამსაქმებლის კეთილნებაზე ჩადებული, ეს ის გაზდის ხელფას შეამცირებს თუ ეს მისი გადაწყვეტილებაა უკვე. და კანონი ძახის, რომ დასაქმებული თუ ჩაერთვება სისტემაში, დამსაქმებელი ვალდებულია გადაუხადოს განახორციელოს კონტრიბუცია მის სასარგებლოდ. ხო, საიდან და მოიტანოს ეს სახა დავშოთ პირობით. დამსაქმებელი ვერ გამოახდენს გავლენას ან დაცულია დასაქმებული, რომ სისტემას ჩაერთვება თუ არა, ეს მას კანონი იცავს, მაგრამ ის შეთანხმება, ის კერძო შრომით ხელშეკრულების, ეს არის დასაქმებულსა და დამსაქმებელს შორის. არამ წარმოუდგენელია 1.6%-ისთვის დამსაქმებელმა თუნდაც მოლაპარაკება აწარმოოს ძალიან მის თანამშრომელთან, რომ 1.6%-ის გულისთვის დაუკლოს და მას ან არაიყვანოს თანამდებობაზე. ხო, მაგრამ აქ საუბარია იმაზე, როდესაც არის დიდ საწარმოსთან გვაქვს საქმე და ბევრი ადამიანი როდესაც მუშაობს, ეს 1.6 დავშოთ 100-ზე რომ გაამრავლოთ, ცოტა თანხა არ გამოდის. აქედან გამომდინარე გეკითხები, თორე ძალიან მცირე მის ხარჯებში, რადგან 1.6% ეს არის სახელფასოს 1.6%, ეს ხო არ არის თანმთლიანი ხარჯის 1.6%. საშუალო შეწონილად ის არის ძალიან დაბალი წილობრივი მონაცემები. დიდი კომპანიებიც და ბიზნეს ასოციაციებთან შეხვედრის დროს ზადარიან ისინი ამ რეფორმისთვის. რა თქმა უნდა, ზადარიან კომპანიებისგან ჩვენ გვქონდა ძალიან ხარდაჭერა, რომ ისინი ხარს უჭერენ და ასევე ისინი ამითი პასუხი სოციალურ ეს არის სოციალური პასუხისგებლობა ამ შემთხვევაში იღებენ მათი დასაქმებულების მიმართ და ასევე მსატყოფნას გამოთქვამენ, რომ თავად კომპანიის ბუღალტერმა დაუშვათ ყოფები ჩაერთო. როგორ უნდა მოიქცეს ამ შემთხვევაში, სად უნდა მოიძიოს ინფორმაცია, ვის უნდა მიმართოს, ამ კუთხით არის თუ არა შეხვედრები და ახლა მე უკვე საუბრობ საინფორმაციო კამპანია. ჩემი აზრით უკვე დაგვიანებულია, ცოტა დრო გრჩება იმისათვის, აერთი თვეც კი არა, რომ ახალი რეალობის წინაშე დადგეს ბიზნესი და რომ საპენსიო აგენტო შეიქმნა გაზაფხულში, ასევე დირექტორის დანიშნვა მოხდა სექტემბრის შუა რიცხვებში, ასევე სახელმწიფო ბიუჯეტზე განკარგვა სააგენტომ მიიღო ცოტა დაგვიანებით, ასევე ჩვენ მუშაობთ გარკვეულ ტექნიკურ ნაწილზე. უახლოეს დღეებში გვექნება სააგენტოს საიტი, სადაც ინფორმაციის ახით დეტალებზე მიიღებენ დამსაქმებლები, ასევე დასაქმებულები. ჩვენ მუშაობთ თვითონ საპენსიო სააგენტოს სისტემაზე. სისტემა არის თანამედროვე სტანდარტებს და ტექნოლოგიებს დაფუძნებული. დეტალებზე ვისაუბრებ, კომპანიის ბუღალტერი, საფინანსო წარმომადგენელი ან დირექტორი შეძლებს ავტორიზაცია გაიაროს ამ საიტზე. ავტორიზაცია მოწმდება ის პირი, დადასტურებულად არის თუ არა ამ კომპანიის წარმომადგენელი, მისი პაროლის შეიყვანს ეგრეთ წოდებულ შემოსავლების სამსახურისას, რომ გადამამოწმოს, ნამდვილად ეს არის, შემდეგ ეს პაროლი აუცილებლად უნდა შეცვალოს და შევა ჩვენ სისტემაში. ჩვენ სისტემაში არის მარტივად განთავსებული ინფორმაციები და ასევე მოხდება მისი თანამშრომლების დეკლარირება. შეიძლება ეს თუ ცოტა თანამშრომელი ყავს თვითონ საიტზე შეიყვანოს, თუ არა და ჩამოტვირთოს ექსელის შესაძლებლობა ექნება, სადაც არის თავისი გრაფები, შესავსები
პირადი ინფორმაციები, შემოსავლები პირის შესახებ, ასევე თვითონ ეს ექსელი ითვლის რამდენი კონტრიბუცია აქვს დასაქმებულს და რამდენი კონტრიბუცია აქვს დამსაქმებელს. და ამის შესაბამისად ხდება დეკლარირება. შემდეგ ამ დადეკლარირებულ თანხას, მთლიან თანხას, ჩვენ საპენსიო სააგენტო ხსნით ყველა 15 ბანკში, კომერციულ ბანკში იქნება ანგარიში. ნომინალური ფლობელობის ანგარიში. ეს ნომინალური ფლობელობა გულისხმობს, რომ ჩვენ ნომინალურად ვმართავთ ამ ანგარიშს. ამ ანგარიშზე 15 ბანკში იქიდან გამომდინარე, რომ კომპანიებს აქვს ყველა ბანკში თავისი ანგარიში და ხარჯის გარეშე არ მოუწევს სხვა ბანკში გადარიცხვა. იმავე ბანკში გადაიტანს თანხა ჩვენ ანგარიშზე. და როგორც კი მოხდება ჩვენ ანგარიშზე ჩარიცხვა, ავტომატურად სერვის საშუალებით ყველა ბანკიდან მოვა ინფორმაცია ამ ჩვენ სისტემაში და როდესაც მოხდება დადარება დეკლარირებულ თანხასა და ჩარიცხულ თანხას შორის, ავტომატურად განაწილებს ყველა დადეკლარირებულ პირზე თავის შენატანს. და ეს თანხა ყველა თავს მოიყრის ამ საპენსიო ფონდის სპეციალურ ანგარიშზე. ნორმალურ ფონდულ ანგარიშზე ყველა ბანკში. წელიწადში ასე მინდა ერთი დავუმატო, რომ ყველა დასაქმებულს შემდეგ ექნება შესაძლებლობა, რომ შევიდეს ამ თავიანთ გვერდიც ექნებათ და იქ დეტალურად გაეცნონ ვინ რამდენი როდის რა პერიოდში ჩაუვარდა. ანუ მე პირადად დავშო შემეძლება რომ ჩემი თანხები ვაკონტროლო. იახ, რა თქმა უნდა. ის გაიზარდა, შემცირდა. ინფლაცია როგორ არის გათვალისწინებული? ანუ ხო არავინ ძის ახლა 20 წლის შემდეგ, 10 წლის შემდეგ რა იქნება და როგორი რეალობა იქნება? ანუ სისტემა, საინვესტიციო პრინციპი გულისხმობს ამონაგებს. ამონაგები ძირითადად გათვლილია რეალურ ამონაგებზე, რომელიც უკვე გათვალისწინებულია ინფლაცია და კანონიც ითვალისწინებს, რომ ძირითადად საინვესტიციო პროცესი ისე უნდა იყოს დაგეგმილი რეალური, რომელიც გათვალისწინებულია, იყოს მას ამონაგები იყოს დადებითი და მაღალი. საინვესტიციო ნაწილის ჩარჩო პრინციპებს მოიცავს კანონი, ასევე სახელმწიფოც და სააგენტოს ადმინისტრაციული ნაწილიც ვერ ახდენს გავლენა საინვესტიციო ნაწილზე, ეს არის დამოუკიდებელი ერთეული, დამოუკიდებელი სტრუქტურა. ვიგან კარკავს ამ თანხებს მაშინ? საპენსიო? საპენსიო სააგენტო არა, საპენსიო სააგენტოში იქნება საინვესტიციო საბჭო. შექმნილია ეს საბჭო. საინვესტიციო საბჭო ამ ეტაპზე შექმნილი არ არის, გამომდინარე იქიდან, რომ შესარჩევმა კომისიამ უნდა შეარჩიოს წევრები. შესარჩევ კომისიაში არის სამი პარლამენტის წევრი. სამი პარლამენტის წევრი, აქედან ერთი ოპოზიციის წარმომადგენელი, უმცირესობის წარმომადგენელი. გამომდინარე იქიდან, პარლამენტის რეგლამენტში ეხლა მიმდინარეობს განხილვა, საჭიროებს ცვლილებას, რომ პარლამენტმა წარმოადგინოს ეს სამი დეპუტატი, ამაზე მიმდინარეობს ცვლილება და რამდენი წლის ვადით ხდება, იმიტომ რომ 5 წლის ვადით, ანუ ის იქნება თუ არა დეპუტატი, შემაინც იქნება ამ საპენსიო საინვესტიციო საბჭოს შემადგენლობაში, იმიტომ რომ 2020-ში ახალი არჩევნები გვაქვს და შესაბამისად 5 წლიანი ვადაა განსაზღვრული, შესაბამისად ცვლილებები შეიძლება მოხდეს, რა თქმა უნდა, პარლამენტის გადაწყვეტილების შესაბამისად. შემდეგ ეს შესარჩევი კომისია როცა შეარჩევს ამ პირებს, წარუდგენს პარლამენტს, რომ პარლამენტი არის მეორე ვალდებული, ან ეს ეხა მოესწრება იანვრამდე? იანვრიდან მოხდება ცვლილება და 15 დღის ვადა აქვს, რომ პარლამენტი როგორც კი მიიღებს ამ რეგლამენტს, წარმოადგინოს სამი წევრი. და ეს 5 ადამიანი განკარგავს ამ მილიონობით თანხას. 5 ადამიანი იღებს გადაწყვეტილებას. საერთაშორისო პრაქტიკას დაფუძნებულ საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტს. პოლიტიკის დოკუმენტი, რა თქმა უნდა, დაფუძნებული უნდა იყოს კანონზე და კანონში აღნიშნულ გარკვეულ ლიმიტებზე, ჩარჩო ლიმიტებზე, რომელიც აწესებს უკვე გარკვეულ ჩარჩოებს. პოლიტიკის დოკუმენტის შესაბამისად მოხდება შემდეგ ინვესტირება. ეს ამ საინვესტიციო ნაწილს, საინვესტიციო საბჭოს, ეს არის დამოუკიდებელი საბჭო, რომელიც თავად მარეგულირებელი არის ეროვნული ბანკი, რომელიც საფინანსო ინსტიტუტია. ანუ შეთანხმებით იღებს გადაწყვეტილებას თუ საწავა ეს ფონდი. ეროვნული ბანკი ყოველდღიურ რეჟიმში უყურებს, რომ რამდენად შესაბამისად კანონს, რამდენად იცავს ყოველდღიურ რეჟიმში ამ პოლიტიკის დოკუმენტს და შემდეგ ხდება აი უფრო დეტალურად გაიწერება ამ პოლიტიკის დოკუმენტში თუ სათხდება. თუ არასწორად მოხდა ამ თანხის განთავსება, პასუხისგებელი ეროვნული ბანკია ამ შემთხვევაში. ანუ პასუხისგებლობა მაინტერესებს, ვისი ქოლგის ქვეშ უნდა მოხდეს ეს? ანუ ვის შეიძლება მიმართოს ამ დროს დაზარალებულმა, რომლის ფული დაუშვათ არასწორად მოხდა გადანაწილება? ვინ არის პასუხისგებელი? პასუხისგებელი ზოგადად ეროვნული ბანკი აყენებს პასუხისგებლობას საინვესტიციო საბჭოსის, ასევე შეიძლება მიმართოს პარლამენტს, რომ აი საინვესტიციო ვინც დაამტკიცა მანვე უნდა მოახდინოს. ასევე ეროვნულ ბანკს აქვს შესაძლებლობა დროებითი ადმინისტრირების რეჟიმის. ანუ თუ რომელიც არ არის საბაზრო
პირობებით გამოწვეული, რომელიც შეიძლება ბაზარზე მოხდეს დანაკარგი დადგე 1%-ის ოდენობითაც კი, მაშინ ეროვნული ბანკი ახდენს დროებითი ადმინისტრირების რეჟიმს, ანუ ერთვება საინვესტიციო ნაწილში მის ადმინისტრირებას. ანუ მარტივად რომ თქვათ, ბევრი მექანიზმია ჩართული იმისათვის, რომ ეს ფული ის თანხა იყოს დაცული. ადამიანის დასაქმებულის პირველი კონტროლი, ასევე კანონის დონე, რომელიც საშუალებას არ აძლევს საინვესტიციო საბჭოს, რომ ძალიან სხვადასხვა სექტორში მოახდინოს, ასევე კანონი ამბობს, რომ პირველი 5 წელიწადი იქნება ნაკლებ რისკიან აქტივებში ინვესტირება. ნაკლებ რისკიანი ნიშნავს, რომ ზოგადად პრაქტიკაში საინვესტიციოში კომპანიის აქციები ითვლება უფრო მაღალ რისკიანად და მაღალ მომგებიანად ასევე. მაგრამ მან დარის, რომ 20%-ის მაქსიმუმ შეიძლება ინვესტირება მოხდეს და შეიძლება საინვესტიციო საბჭომ გადაწყვიტოს, რომ 10%-ზე ამ ეტაპზე არ არის საჭირო, ასევე 20% შეიძლება საზღვარგარეთ გავიდეს. მაგრამ თუ მოხდა კურსის ანალიტიკა უნდა ჩატარდეს, კურსის ცვალებადობის რისკი არ არის. სავარაუდოდ საუბარია დაახლოებით 300,000 ადამიანზე, დასაქმებული ვინც არის, თუ უფრო მეტია, თუ არ ცდები. მე თავიდან მოსალოდნელია, რომ 700,000-მდე მოხდება გაწევრიანება და ზოგადად ეს სავალდებულო 700,000. ამას გულის ხომ? დამატებული 40 წლის ზოლი. ხო, ანუ 700,000 ჯამში და შემდეგ ამას გამოაკლდება, ვისაც ექნება სურვილი. სურვილი რომ დატოვოს სისტემა, მაგრამ ჩვენი მათულებით. სამი თვის შემდეგ არ და გამოთქვა სურვილი რომ დატოვოს სისტემა, მე უკვე ვეღარ შეუძლია გავიდეს. ანუ ესეც საინტერესო დეტალია, ამ ყოლაფერზე ჩვენ ვისაუბრებთ სულ რამდენიმე წუთში, გადაცემაში რეკლამის დროა, უკვე შეგიძლიათ დაგვირეკოთ 2-92-11-99-2-92-11-99 და დასვა შეკითხვა პირდაპირ ეთერში. ერთად შევაფასოთ ეკონომიკური მოვლენები. სტუმარი ეკონომიკში. ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში ვართ. შეგახსენებთ, რომ ეთერშია გადაცემა ეკონომიკსი, სტუდიაში ჟურნალისტი ირმა ებრალიძე მუშაობს. ჩვენ საუბრობთ საპენსიო რეფორმაზე, რომელიც მომავალ წლიდან ამოქმედდება და საკმაოდ ისეთი რეალობის წინაშე დადგება თითოეული ჩვენთაგანი. ამიტომ მე გირჩევთ, რომ აუცილებლად უნდა მოусმინოთ ამ გადაცემას 2-92-11-99-2-92-11-99. ეს გახლავთ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომრები. საპენსიო სააგენტოს დირექტორის მოადგილე გიორგი ჭიჭინაძე პასუხობს ჩვენს კითხვებს და მსმენელია მოვისმინოთ შეკითხვა და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. ისმენ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? გამარჯობა, ჩვენ ბატონო გიორგი. მოგესალმებით. ის ადრე გაგუშეს პენსიაში და ვართ ხანდასმული ხალხი. გვაქვს 80. ასეგები და ხაში მოგვიმატებენ, გადმოგვიგდებენ კაპიტალს და რაღაც 200-300 დოლარით. არა, ყოველთვის ის კაპიტალი. რატომ მიგიღებს რომ მოშორდეთ თუ შეიძლება ცუდად ისმის? დიახ, გისმენთ. გისმენთ? ეს შეიძლება და თქვა ინდექსი ექნება და ჩვენ ისე ის კაპიტალი ექნება. ფაქტობრივად შეიძლება ყველაფერი სახელმწიფო ბანკში და ბანკში თავისი პროცენტები მიერ და თვითონ სარგებლოს. ჩვენ რა შეღავათ იყო? ჩვენ ისე ისეთი მათხოვრები დავჭერდეს უბრალო ხალხი არ მოგუშავე და ეს პენსიები მოქნება ისეთი კაპიტალი როგორც აქვს ახლა. ფაქტობრივად გასაგებია, მადლობთ. კიდევ ერთი ზარი მოვისმინოთ. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? გამარჯობათ. ბატონო ირმა, მიეწალები თქვენ სტუმართა. მე ესეთი კითხვა მაქვს. ისიც რაშია საქმე? ეს რაც მიიღეს, როცა წელდება ყველაზე მისი სოციალური მდგომარეობიდან სოციალური მდგომარეობის მიუხედავად გამომდინარე, უკვე შედის ტოტალური და დიქტატურული სახელმწიფოების სისტემაში. იმიტომ რომ სოციალურ დემოკრატიული სახელმწიფო ჯერ იკვლევს ადამიანის სოციალურ მდგომარეობას და მერე მას უწესებს გადასახადებს. თუ ადამიანი ერთისულია და მას ხელფასი აქვს, საშუალო ხელფასზე დაბალი, როგორ შეიძლება ის აიძულო იმისთან მოხელისავით, რომელსაც 10-ჯერ მეტის მაგივრად მინიმალურ სოციალურ პენსიასთან მიმართებაში ხელფასი 30-ში და 50-ში. გასაგები, ანუ უთანასწორობის პრინციპზე აკეთებ თქვენ. მე რა მაინტერესებს ის თითქოს ბატონოი ირმა, უბრალოდ თუ ჩვენ გავითვალისწინებთ სოციალურ პაკეტს მაგალითად და აი მაგალითად და გადავახტივით იმას, ვისაც აქვს საშუალო ხელფასზე მეტი. ოღონდ მათშიც გავითვალისწინებით იმ ადამიანს, მაგალითად, ვისაც შეიძლება ყავდეს 6-7-8 შვილი, იქაც იქნება სოციალური საკითხი გათვალისწინებული და მოხსნით საშუალო ხელფასიდან მისქვევით არსებულ პირობებს. ამ შემთხვევაში სახელმწიფო რასთა კარგავს და რა დარჩება, მიუხედავად იმისა, რომ ჯერ არაფერი არ ახდა. ეს ხო უფრო სამართლიანი და დემოკრატიული იქნება, ვიდრე ტოტალური სახელმწიფოს მოწყობის სისტემისა.
გასაგები, ანუ უთანასწორობის პრინციპზე საუბრობს ეს ადამიანი, შესაბამისად არის თუ არა რაიმე ზღვარი, დაუშვათ ხელფასის, ნებისმიერი ხელფასი, რომელიც იბეგრება საშემოსავლოთი, ის ვალდებული იქნება ჩაერთოს ამ სქემაში. სწორად გავიგე? კი, ანუ კანონი ესეთ შესაძლებლობას არ ითვალისწინებს, მაგრამ მინდა აღვნიშნო, რომ საქართველოს ბიუჯეტი ითვალისწინებს გარკვეულ სოციალურ პაკეტებსაც ხარჯთან არის დაკავშირებული, დაახლოებით 3.5 მილიარდ ლარია სოციალურ პაკეტებზე, მაგრამ ერთ საკითხში ვერ დავთანხმებოდი, რომ სოციალური სახელმწიფო, სოციალ-დემოკრატიული სახელმწიფო, ანუ ჩვენი მიზანი არის სახელმწიფოსი, რომ ასევე უკრუშვალედი იქნას დაჭერილი სოციალური პაკეტებიც იყოს განსაზღვრული, ასევე და ის ინკლუზიური ეკონომიკურიც და რომლის მიღწევაც გვინდა, რომელიც შემდგომში უფრო მეტ სარგებლოს მოუტანს ქვეყანას. გასაგებია, მოკლედ მაინც ტექნიკურ მხარეს რომ შევეხოთ უფრო დეტალურად, 40 წლამდე არის ავალდებულა, 40 წელზე მოთ არის უკვე, ანუ ნახევრად ავალდებული შეუძლია. სამი თვის შემდეგ თუ არ დატოვებს სისტემას, ის ისევ სისტემაში დარჩება. სამი თვის შემდეგ 1 აპრილიდან 31 მაისის ჩათვლით შესაძლებლობა იქნება განცხადების დაწერის. თუ არ დაწერს ამ განცხადებას, ის ავტომატურად რჩება ამ სისტემაში. ანუ ამ შემთხვევაში ადამიანებს უნდა გამოუმუშაოთ დაზოგვის პრინციპი, ხო? 40 წელს ზემოთ და 40 წლამდე ეს უკვე სავალდებულა. და პირობითად დავუშვათ, აი ავიღოთ 40 წლის ადამიანი, რომელიც ამ სისტემაში ჩაერთვება და საპენსიო ასაკი თუ იქნება ქალბატონი არის 60 წელი, 65 წელი მამაკაცი, მისი პენსია დაახლოებით უხეში გათვლებით, რომ ვთქვათ, რა ყველანაირი რისკების გათვალისწინებით რამდენს მიიღებს? პლუს იმ საბაზისოს ჩათვლით, რაც იქნება იმ წელს, იმ პერიოდისთვის. ეს რამდენიმე ფაქტორზეა დამოკიდებული და რამდენიმე პარამეტრზე. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ ამ რეფორმით გვინდა მივახციოთ, რომ როდესაც ადამიანი პენსიაში გავა, მისი პენსიის წილი ხელფასთან შედარებით იყოს 50-60%-ის ოდენობის. ანუ დღესდღეობით ეს არის, რომ 18%, ანუ 5-ჯერ აკლდება შემოსავალი, როდესაც საპენსიო ასაკს მიაღწევს და გადის პენსიაში. ჩვენი მიზანია, რომ ხელფასთან მისი მიმართება იყოს ახლობით 50-60%. შესაბამისად ეს არის დამოკიდებული ხელფასი რამდენი იქნება საშუალოდ და იმის ნახევარს აიღებს ეს, ანუ პატარა თანხებთან არ არის დაკავშირებული, მაგალითად 1000 ლარი დავუშვათ 2000 ლარი არის კონტრიბუცია, 1000 ლარიანი ხელფასის შემთხვევაში მას 500-600 ლარი. რა ხდება პირის გარდაცვალების შემთხვევაში? თუ გარდაიცვალა პირი, ამ შემთხვევაში მისი მემკვიდრე მიიღებს, მემკვიდრე შესაძლებლობა იქნება 2 გზით განახორციელოს გატანა. ერთი არის, როდესაც პიდა და ერთი თლიანი თანხა გაიტანოს, ამ შემთხვევაში დაიბეგრება ის თანხა 20%-ით და თუ არ აქვს უნელი გაიტანოს, მას შეუძლია რომ თავის საპენსიო ანგარიშზე მოახდინოს ამის გადატანა. და ნადრევად მოთხოვნის უფლება რა შემთხვევაში აქვს? კანონი თუ ცნობს რაიმე გამონაკლისს? პენსიის გაცემის რამდენიმე ეტაპს ცნობს, ეს ერთ-ერთი არის. ეს არის ერთჯერადი ერთიანი თანხის გატანა. ერთიანი თანხის გატანა ხდება ერთ შემთხვევაში, როდესაც 5 წელზე ნაკლები აგროვა პირმა მონაწილემ, შეუძლია ერთიანი თანხა იტანოს. ნებისმიერი ის არის 40 წლის თუ 41-ის, მნიშვნელობა არა აქვს, 5 წლის შემდეგ შეუძლია თანხა გაიტანოს? 5 წელი თუ აგროვა და საპენსიო, ანუ უფრო ძირითადად ეს არის მიმართული საპენსიო ასაკს გამოკლებულ 5 წელი, ვინც აგროვა, რადგან 40 წლის ზევი თუ არის სისტემაში ჩართული და მასე შეუჩერდა, ის შეიძლება მერე გააგრძელოს საპენსიო ასაკის მიღწევამდე, მან მუშაობა და კიდე განახორციელოს შეტანა. რა შეხება შესაძლებლობის პირებს? შეზღუდული შესაძლებლობის პირებს შეუძლიათ სტატუსის მინიჭების შემთხვევაში გაიტანოს ერთიანად თანხა, მათ არებეგრებად და ასევე საქართველოს მოქალაქეობა თუ დატოვა და სხვაგანის მოქალაქე გახდა. ამ შემთხვევაში შეუძლია ისიც დაბეგრით გაიტანოს. ასაკს ამ შემთხვევაში მნიშვნელობა არ აქვს. ასაკს ამ შემთხვევაში არ შეშემოს შემთხვევაში. არ შეშემოს, სტატუსი აქვს მხოლოდ და ნებისმიერი ნაზოგის პერიოდში რა, რა პერიოდსაც მოუწევს სტატუსი ამ შემთხვევაში გაიტანოს. მსმენელი ახალზე შემოვისმინოთ შეკითხვა. მოგესალმებით, სტუმარ მასმინდა, ძალიან საინტერესო გადაცემა. მადლობთ. ძალიან გთხოვდით, მიპასუხოთ. ჩვენმა ერთ-ერთმა პრეზიდენტობის კანდიდატმა, ჩვენმა თემურ შაშიაშვილმა აღნიშნა, რომ ჩვენი მინიმალური საარსებო პირობები არის 976 ლარი და მიპასუხე, დღესდღეობით ჩვენი საარსებო მინიმუმი რამდენია? ოფიციალურად გაინტერესებთ თუ?
დღეს ოფიციალურად დღეს რამდენია ჩვენი არსებო მინიმუმი? თუ არ ცდები საშუალო შემოსავლიანი მამაკაცისთვის როგორც ითვლება 176 ლარია თვეში, თუ არ ცდები საქსტატის ბოლო მონაცემებია ეს? ანუ პენსიასთან დაკავშირებით და რამესთან კერგეულები. აი ადამიანი ჩური ვინც არ უნდა იყოს, დიდი პატარა ბავშვი, საშუალო საარსებო რო იარსებო. რადიო მიმღებს რომ ჩაუწიოთ თუ შეიძლება. ეს არის განსხვავებულია საარსებო მინიმუმი ყველასთვის. ანუ მე ვერ გეტყვით, ეხა ვერ დაგითვლით ნამდვილად. მე გითხარით ოფიციალური მონაცემები რაც აქვს საქსტატს, ეს არის საშუალოდ 176 ლარი ერთი ადამიანისთვის, 170 ლარამდე უფრო ზუსტი თქვენი შეკითხვა. 70 ლარი. აბა მაშინ შაშიაშვილმა რატობით? მე არ ვიცი კაბატონო შაშიაშვილმა რაზე დაყნობით გითხრათ, მაგრამ ეს მე ოფიციალური მონაცემები გითხარით. თქვენ კითხვა გაქვთ ამ საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით? საპენსიო რეფორმა ძალიან კარგია, რომ ასე გემრიელ და ლამაზად გიხსნით, მაგრამ ნდობის საკითხია, გააჩნია ყველა არენდობა მაგას. გასაგებია. სწორი რეპლიკა, სწორი შენიშვნა. ნდობის კუთხით რას აკეთებთ? ანუ საინფორმაციო კამპანია შევთანხმდით რომ გვიან დაიწყო და ძალიან ცოტა დრო გჩებათ, როგორ უნდა მოიპოვოთ ეს ნდობა, რას აკეთებთ ამისთვის? ჩვენ სააგენტო სტრუქტურას წარმოადგენთ უახლოს დღეებში, ჩვენ ამას ვაკეთებთ, რომ ის არის დაფუძნებული საერთაშორისო სტანდარტებზე, გამჭვირვალეობას, კომუნიკაცია საზოგადოებასთან, ნებისმიერი სახის შეხვედრა იქნება თუ ნებისმიერი სახის კონფერენცია, ასევე ნებისმიერი დაინტერესებული მხარე ყველა ინფორმაციას მივაწვით დეტალურად. ელოდები თუ არა დასაწყისში რა ხარვეზებს, იგივე თქვენ ისაუბროთ საკმაოდ რთულ სქემაზე. ხა ეს შეიძლება ეკონომისტებისთვის ეს ძალიან მარტივია, მაგრამ მაინც არ არის მარტივი სქემა. ელოდები თუ არა შეიძლება რომ რაიმე შეფერხება იყოს დაუშვათ იგივე პირველი ორი თვის განმავლობაში კანონის ამოქმედებიდან? არა, ჩვენ აღდოთ არ ველოდებით, ჩვენ ყოველ შეძლებს დაგვარათ ვეცადეთ რომ სისტემა ყოფილიყო მარტივი და დასაქმებულისთვის ყოფილიყო მარტივი შესავსები და დეკლარირების ისა, მათ არ აქვს პრობლემა ასევე იმ თანხებთან დაკავშირებით, რაც არის ბაზა ათვლის ამ კონტრიბუციის, რომ ეს არ ქონოდათ, ანუ რაღაც დამატებითი მოუწევდათ წვალება და ბებგვერდი როდის გაიშვება? უახლოეს დღეებში იქნება გაშვებული სატესტო რეჟიმში, მოგახსენებთ რომ კიდე ბევრი რაღაცა იქნება შესავსები, მაგრამ ის ინფორმაციას ინსტრუქციების შესახებ დამსაქმებელი და დასაქმებული აუცილებლად მიიღებს ჩვენი ვებგვერდის საშუალებას. სვენელია ხაზზე მოვისმინოთ შეკითხვა, გისმენთ თქვენ პირდაპირ შეხართ. მე ხელახლა ვიყავ ქალბატონო ბობო, თქვენი სვენელიცი სტუმრისგან მაინტერესებს კითხვას რატო გაურბის? არ შეიძლება რომ ეს ყოფილიყო მაგალითად აი ესეთი ფიქსირებული, ვისაც წელი დაჭაქვს სუფთა ფული შემოსავალი 12000-ზე მეტი, მისთვის იყოს სავალდებულო და ვისაც 12000-ამდე ექსპერიმენტი ჩაგეტარებინათ, ვისაც 12000-ამდე მისთვის იყოს, რა ქვია, სურვილიდან გამომდინარე. ბატონო, მე წინააღმდეგ ვექცევით კიმჩენირის სახელმწიფოში ან ფეოდალურ დიქტატურ სახელმწიფოში. ჯერ რას მივიღებთ აქედან ეგარი მთავარი? იმიტომ რომ თქვენ ხო ვიცით რომ ბევრს აქვს 2000, 3000, 5000, 10000, აი რაღაცა მაინც რომ გვანახოთ სურვილიდან გამომდინარე. ის შეუძლია 1000 ლარია შეუძლია გადაიხადოს, მაგრამ ვისაც 2 და 3 აქვს იმას თუ გადავახდინით სახელმწიფოდან გვანაკეთ რა ჯერჯერობით. მადლობთ. უპასუხეთ. აი ისევ თანასწორობის პრინციპთან დაკავშირებით, რატომ არ გაითვალისწინეს ეს თავის დროზე კანონმდებლობაში, რომ სახელმწიფომ ესეთი ლიმიტებით დააწესა, რომ 24000 ლარამდე 2% ამატებს და 24-დან 60000 ლარამდე 1%, ანუ უფრო ხელშეწყობა გააკეთა დაბალ შემოსავლიან მქონე პირებზე და უკაცოდ მაღალ შემოსავლიანს რამდენს ამატებს? 24000 ლარიდან წლიურ შემოსავლის 60000 ლარამდე 1% ამატებს და 60000 ლარის ზევით, მაგალითად 70 თუ აქ იმ 10000 ლარზე აღარ უმატებს და უფრო სტიმული გააკეთა რომ დაბალ შემოსავლიანზე ქონდა, მეტი ზრდა ექნება დაბალ შემოსავლიანს. მე აღნიშნე რომ 6000 ლარში 16 ლარი აქვს ხარჯი დასაქმებულს, მაგრამ 60 ლარი აისახება თვითონ პირს უკვე ინდივიდუალურ ანგარიშზე. ეს არის 275%-იანი და იმის მიუხედავად რომ რა მონაგები ექნება მას, რომელსაც კიდე დაემატება. კიდევ ერთი ზარია, ძალიან ესეთი თემაა, რომ ბევრი ზარი შემოდის, ბევრი ვერ გავყავს ტექნიკურად. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? გამარჯობა, მე ზეღანაც დავრეკეშვილო. მე არის დასაყვადებელი მაგ ინსტიტუტში მუშაობდი კათედრა დაცული ხარჯი 58 წელი. აი ამის შედეგ მე დავიწყე მე ის პენსიის აღება. ეხლა მომისმინეთ,
ეს რო დარეგეს რომ 179 ვაგინა 180 ლარი ადამიანს უნდა იყოსო. გეკითხებით მარტო თვეში პური გადაანგარიშოს. დღეს პური აღარ უნდა აღარ დარე აღარ ხარ. როგორ ეცება? ფაქტიურად თქვენ ვისაც ამუშავთ იმათი ისა გაქვთ რომ როგორმე იმათ გამოძინწოთ რაღაცა რომ ის ბანკში შევიდე და ის პროცენტები სახელმწიფოს. თქვენი შეკითხვა ქალბატონო ცოტად რო გვაქვს სამწუხაროდ მე ვერ გაქცევთ ამ კითხვაზე. მასის ბოდიშს გიხდით, ანუ საკმარისი არ არის 180 ლარიანი პენსია. საკმარისი არ არის, ეს არის დაფუძნებული ეს პენსია შეიძლება არ უწოდოთ, ეს არის უფრო სოციალური შემოწმება. ის ზუსტად ეს რეფორმა დამოკიდებულია მონაწილის ხელფასზე და მის სტაჟზე, გამოცდილებაზე. ადრე რო დაწყებულიყო ეს რეფორმა, შეიძლება უკეთეს პირობებში ყოფილიყავით და უფრო მეტი შესაძლებლობა ჰქონდა პენსიონერს და დაეზოგა და დაემატებინა იმ სახელმწიფო პენსიას, რაც არის 180 ლარი. 180 ლარი მოგეხსენებათ, რომ გაიზრდება მომავალში 20 ლარიდან, მაგრამ ასევე ინდექსირება ხდება, მისი რომ რაღაც წლების მანძილზე ინდექსირებულად გაიზრდება. და ეს არ წარმოადგენს პენსიას, შეიძლება ითქვას, და ხარჯიც ძალიან იზრდება საპენსიო პენსიის მიღებთან რაოდენობა. სოლიდარობის პრინციპზე დაფუძნებული და შესაბამისად მომუშავეთაობა აფინანსებს. ძალიან ცოტა დრო გრჩება და კიდევ რამდენიმე კითხვა დამრჩა. ასე ვთქვათ, თქვენ რეგიონული ტურნე უკვე დაიწყეთ და გაგვჩერ ხოდრები. მაინც ერთად რა ტიპის შეკითხვები აქვს მოსახლეობას? ანუ რა უფრო აინტერესებთ მათ, საინტერესოა? ეხლა ჩვენი ზარებიდან გამომდინარე მეტაკლებად გასაგებია, მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ ეს არის ახალი რეფორმა, რეფორმასთან დაკავშირებით აქვს, რისკებთან დაკავშირებით აქვს კითხვები, ასევე ნდობასთან, გამჭვირვალობასთან დაკავშირებით, თვითონ მონაწილის კონტრიბუციასთან დაკავშირებით, საფრთხეა ინვესტირება. ძირითადად ის საკითხები, რომელსაც გარკვეული დრო ჭირდება, დობის მოპოვება ჭირდება და გამჭვირვალობა, რომ კომუნიკაცია ქონდეს პირდაპირ. ჩვენ მართალია დავიწყეთ რეგიონებში ტურნეები, ჩავატარეთ რამდენიმე შეხვედრა დასავლეთ საქართველოში, შემდეგ გვაქვს აღმოსავლეთ საქართველოშიც და ვცდილობთ, რომ ყველანაირად ინფორმირებულობა ინფორმაცია მივიტანოთ. გავზარდოთ მათი ინფორმალობა და შევეცადოთ, რომ უკვე საჯარო გავხდეთ და უფრო დობა დავიმსახუროთ მათ მიმართ და აუხსნათ პირადად ჩვენ თვითონ. გასაგებია და ეს თანხები ჩვენ სავარაუდოდ 304 მილიონზეა წელიწადში საუბარი, ხო? ლარზე თუ დოლარზე? და ლარის პირველ წელს არის დაახლოებით 304 მილიონი ლარამდე განგარიშებული, რომ აკუმულირება მოხდება. ეს შიდავალში შეიძლება განვიხილოთ, სახელმწიფოს შიდავალ არა, ხო? არა, რადგან სახელმწიფო ამის დაზღვევას და გარანტირებას ეს არ იმაშობა, ის არის დამოუკიდებელი განთავსება საწყის ეტაპზე, სანამ საინვესტიციო ნაწილი ჩაერთვება ანგარიშებზე, ნომინალური მფლობელობის ანგარიშები ქვია, რომელსაც სააგენტო მართავს ნომინალურად. მაზე არ ვრცელდება არანაირი ყადაღა, ინკასო და კანონი ჩაიწერა, რომ ეს არის უპირობო იმ მონაწილის შენატანი და არაფერი არ ვრცელდება და ასე კონსტიტუციაც ისწავს მოგესალმებით. არც ერთი თეთრი ბიუჯეტში ან ხაზინაში აქედან არ არის. დაინტერესების შემთხვევაში ეს იქნება ბიზნესი, ეს იქნება დაქირავებული, დამქირავებელი, სად შეიძლება რომ დავშოთ მიიღონ საჭირო ინფორმაცია ვებ გვერდიდან და კიდევ არის თუ რაიმე ცხელი ხაზი? საიტიდან ასევე იქნება ცხელი. თუ შეგვიძლია დაასახელოთ. Pensions.gr, რომელიც უახლოეს დღეებში იქნება ცნობილი ინფორმირებულობა, ასევე Facebook გვერდიც გვექნებათ, ასევე იქნება ცხელი ხაზი, სააგენტოს უახლოეს დღეებში გაიხსნება, შესაძლებლობა იქნება 1 იანვრიდან განსაკუთრებით, ასევე მომსახურების სფერო იქნება თბილისში განთავსებული სააგენტოში, სადაც ნებისმიერ დაინტერესებულს შესაძლებლობა იქნება მოვიდეს, დეტალური ინფორმაცია მიიღოს, ნებისმიერ კითხვაზე გაიცეს პასუხი და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. წინ საკმაოდ ისეთი სამუშაო გელოდებათ. საპენსიო სააგენტოს დირექტორის მოადგილე გიორგი ჭიჭინაძე პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ მომავალი წლიდან საქართველოში საპენსიო რეფორმა ამოქმედდება. ასეთი იყო ამ კვირის მთავარი ეკონომიკური თემა. მომავალ ხუთშაბათს სხვა თემით და სხვა სტუმრებით დაბრუნდებით. მადლობთ. ყოველდღიური ეკონომიკური და ბიზნეს დაიჯესტი. ინოვაციები, ფინანსები, კაპიტალი, ნავთობის ფასები, ეკონომიკა. თავარი ეკონომიკური მოვლენებისა და თემების განხილვა. ეკონომიკა. რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. ირმა ებრალიძესთან ერთად.